პირველად რო ნახე ჩემი შვილი, ხელში რო დავიკავე. ვინმეს რო ეკითხა რას გრძნობო, ვერ ვიტყოდი არა. ხო, ვერ არ არის რა. აი ის ემოციები გახსოვთ თქვენ ქალიშვილი რო ემოციები გახსოვთ ქალიშვილი პირველად რო ნახეთ, პირველად რო დაიჯერეთ. თითები აქვს, პირველად რომ მამა ფეხები აქვს, ის ხუთი თითი რა. ამოწმებდი? ხო, თვალებს მიყურებს, ხედავ, ჯერ ვერ ხედავს, მაგრამ რა ნერვიულობ, აბა როგორ არის. კაცო, ის კი არა რო დაიბადება ლეკვი რო ყავს და როგორ ეფოფინება, როგორ ლოკავს, ან ბოჩოლა რო დაიბადება, რო ხარ როგორ ეს არის მთელი ეს არის, რა ვიცი, ვერ ახსნი ამას. ვერ ახსნი. მაგრამ უნდა გახსოვდეს, რომ ეს ასეა. ერთ-ერთი ძალიან საოცარი მოგონება რა მაქვს იცი შვილებთან. პატარა ხელი რო აქვს ეხლა დიდ ესე თითს რომ მოკიდებს ხოლმე ნეკა თითს ესე რომ და შენც რომ ბედნიერი ხარ რომ შვილს ხელი რო აქვს ჩაკიდებული. აი ძალიან მაგარი.